ბრადო ნებო და ქალბატონებო, დადგა ნანატრი ჟამი, წუთი, წამი, როდესაც არაჩვეულებრივი და ფანტასტიკური ჩემი ახლა შეძენილი მეგობარი ადამიანი, რომელიც ფაქტიურად, არ ვიცი, ასხივებს პოზიტივს, ასხივებს ხელოვნებას, ასხივებს აიმ დიდ ბედნიერებას, რასაც ქართული ჭეშმარიტი ბედნიერება ქვია, ქართული მუსიკით, ქართული სულით და ქართული გულით. ბატონებო და ქალბატონებო, პროდიუსერი, მომღერალი, არტისტი, არაჩვეულებრივი ადამიანი, ქველმოქმედი, რა ვიცი, რომელი ერთი შეიძლება ამ ადამიანზე თქვა იმდენი რეგალიები, გავწიწვდი, დავით ღვინიანიძე. როგორ ახარ, კეთილო კაცო? გამარჯობა ლაშა, ჩემო ძირფასო, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მეგობრობისთვის. შენს არაჩვეულებრივ სტუდიაში ვარ ფანტასტიკურად, ეხლა ჩამოფრინდი დილით და შენთანა ვარ უკვე სტუდიაში. ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? იმდენი საქმე მოასწარი შენ დღევანდელ დღეს. მაგ აღარ თვი მეთქი. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი მე ძალიან ბევრჯერ მითხრეს თეატრალურ ინსტიტუტში რომ ვსწავლობდი, შემდეგ კონსერვატორიაში და ყველა მეუბნებოდა, ნუ დაздеვ ამდენ კურდღელს. ამდენ საქმეს ნუ აკეთებ, თორე ვერ გააკეთებ ვერცე, ზო მეუბნებოდი 10 კურდღელს რო გააკეთებ, 10 ვეს დაიჭერმეთ და ზუსტად იგივეს აკეთებ შენც. ჩემო დავით, როგორ ახარ, ჯერ ეს მითხარი? კარგად, ფანტასტიკურად, საქართველოსში რა თქმა უნდა კარგად, ყოველთვის კარგად. ეს არის ჩემი სამშობლო და ძალიან მიხარია რომ ახარ. ახალი გეგმებით, ახალი შემართებით და ახალი ენერგიით მითხარი, აი პოზიტიური და ახალი რა არის შენს? აი ესე იგი 10 კურდღელთან დაკავშირებით. ჩაბოსული ვარ 4 დღით და რავქედა უნდა ვზდიო, აუცილებლად. რაც შეეხება იდეებს, გეგმებს, ფანტასტიკური იდეები და გეგმები გვაქვს. ეხლა ჩამოვედი იმისთვის, რომ ახალი რაღაცები დავიწყოთ საქართველოში. აჰა. დავიწყოთ და გავაგრძელოთ რაც გვაქვს დაწყებული და კიდე იმას დავამატოთ. ეს არის ის ფაქტი, რომ მოხდება კიდევ ერთხელ გაზაფხულზე ფესტივალის ჩატარება. ჩემს მშობლიურ ქალაქში ქუთაისში საოპერო ფესტივალის ჩატარება და მე ამას ეს მე რამდენად ჯერ ეს ამბავი? ეს მეორედ მოხდება. რა მაგარია. და კაკრას ამას მოხდება კიდე ის ფაქტი, რომ იქნება გზა კარნეგი ჰოლისკენ, ის არაჩვეულებრივი ბავშვები, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოდან ნიუ-იორკში და მოხდა მათი ვოიაჟი ამერიკის შეერთებულ შტატებში და კარნეგი ჰოლში მათი წარმატებული კონცერტი და იგეგმება უკვე ახალი, აბსოლუტურად ახალი ეტაპი ამ კონკურსის და ახალი მონაწილეები მიიღებენ მონაწილეობას და ისინი ჩამოვლენ შემდეგ უკვე გაისათ ჩვენს ფესტივალში, რომელიც რიგით მეორე ახლა იმართება, საშოპაო ფესტივალი კარნეგი ჰოლში, მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო საკონცერტო დარბაზში და გაისათ უკვე იქნება ის მესამე, რიგით მესამე ფესტივალზე უკვე ისინი მიიქნებიან მოწვეულები. გარდა ამისა, ამ საშოპაო ფესტივალის გარდა მე ხა ჩამოფრინდი ჩვენი კონკურსის შემდეგ რეგიონალური ტურები ქონდა ბოსტონში და ფილადელფიაში, ორში ვბრუნდები 3 დეკემბერს დაბადების დღე. ეს მინდოდა იკომილიდან დამეტოვებინა რატო გაეცი ეს ამბავი. რა ვიცი, არ გეუბნები გეგმებს და ძალიან მაგარი კაცი ხარ შენ. ხო და 4-ში კიდე უკვე ნიუ-იორკის რეგიონალური ტური გვაქვს ჩვენი კონკურსის მსოფლიო ტალანტების ვოკალისტების, რომელშიც 18-დან 53 წლამდე იღებენ მონაწილეობას. მომღერლები წელს ყავს უამრავი მომღერალი, იმიტომ რომ ჟიურში ყავს 5 სააგენტო, რომელიც ეხმარება მათ შემდეგ კონტრაქტების გაფორმებაში და კარიერის წინსვლაში, ხო? და ჩვენი კონკურსი გახდა ამერიკაში ერთ-ერთი საუკეთესო კონკურსი აკადემიური ვოკალისტებისთვის. და მე 4-ში მაქვს ხო რეგიონალური ნიუ-იორკში და 5-ში უკვე გრანდ ფინალი. ესე იგი, ესეთი საოცარი რეჟიმი გვაქვს, შემდეგ ახალი წლები, აი საშობაო ფესტივალები, შემდეგ ფესტივალი კიდევ სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი ფესტივალი ასევე მოსკოვის საშობაო ფესტივალი ჩატარდება, იქეც უნდა წავიდე ალბათ, არ ვიცი, თუმცა არ მინდა ძალიან იქეც წასვლა, მაგრამ მომიწევს. და გაზაფხულზე გზა ჰოლივუდისკენ, ძალიან ბევრი რაღაცები გქონდა. ძალიან კარგი. მე ძალიან მაინტერესებს თემა, რომელიც ვთქვათ ყველა ქართველს აინტერესებს, ემიგრანტ ადამიანებსაც. ახლა 200,000-მდე ადამიანი გვისმენს ჩვენ, ახლა მთელს ჩვენს გვერდში 200,000 ადამიანია და ყველაზე მთავარი ის არის ჩვენთვის, რამდენად შეუძლიათ საქართველოში მყოფ ბავშვებს აი იქ წამოვიდნენ და ზუსტად აი ამ ფესტივალისთვის, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს და რომელიც ახლა
მართლა იდგავს ფეხს და მართლა წელგამართული შემოდის მსოფლიო რანგის ასპარეზზე ამ არაჩვეულებრივი ბავშვებით, რამდენად შესაძლებლობა ექნება ქართველს, აი აქ საქართველოში მყოფ ბავშვს, აი მაგალითად რომ მამამ დაინახოს ხარისხით უმაღლეს რანგზეა ეს ფესტივალი და მინდა რომ ჩემმა შვილმა მიიღოს იქ მონაწილეობა. აი ხა მე რაც გითხარი შენ ვოკალისტების კონკურსზე, ეს არის ცალკე კონკურსი, აჰა, რომელიც იმართება ამერიკაში. აი რასაც ქვია ზა კარნეგი ჰოლის, ეს არის ზუსტად ის კონკურსი, რომელიც იმართება მხოლოდ საქართველოში. და ამ ზუსტად ამ კონკურსის ეგიდით იყო 11 ბავშვი ჩამოსული. და როდესაც გაზაფხულზე კიდევ ერთხელ მოხდება ამ კონკურსის ჩატარება, რა თქმა უნდა ამ კონკურსმა უკვე იმხელა რეიტინგი მოიპოვა და იმხელა წარმატებები და შემდეგ ამას ძალიან დიდი გაგრძელება მოყვა. არ შემიძლია ახლა როგორ რომ თქვა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აგრძელულია, სანამ ბავშვი არ მიიღებს მონაწილეობა შოუში, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო და აი ამ კონკურსმა ძალიან დიდი მომავალი დაიმკვიდრა უკვე. და რა თქმა უნდა, ეს ყოველწლიურად ჩატარდება საქართველოში და ქართველ ბავშვებს ექნება საშუალება ჩვენი ფონდის ეგიდით, ჩვენი ფონდის დახმარებით მსოფლიოს საუკეთესო საკონცერტო დარბაზებში მისცენ მონაწილეობა, მისცენ და აგრეთვე მე ყველანაირად შევესწრები, რომ მათი მომავალი იყოს სათანადო დონეზე გაგრძელებული. გაიხარე ნათო, ჩვენ კიდევ გვექნება ბედნიერება იმისა, რომ კიდევ ერთი ჩარტო აქ კონდეს, მაგრამ მე ვერანაირად ვერ ხარ ლაივსში გვიყურებს ძალიან ბევრი ადამიანი და შენს ლაივებს ძალიან ბევრი გაზიარება აქვს, ძალიან ბევრი მოწონება აქვს და ასე შემდეგ და კომენტარებზე ზედმეტია საუბარი. ამიტომაც მე ვერანაირად ვერ გაგიშვებ, ნუ სამშობლოს ღალატის ტოლფას იქნება ჩემი მხრიდან, ხა მე შე რო გაგიშვა, რომ სიმღერა არ გვიმღერო. ესე იგი, სიმღერა დღეს პირველ რიგზე ვიმღერე. ხო და მაგრამ ორივე სიმღერა უნდა ვიმღერო. არ არსებობს შანსი. მომისმინე. ესე იგი, დილი ჩამოფრინდი. ჩერე არ დამისვენები, არ დამიძინე. თელიღამი არ გეძინა. თელიღამი არ მეძინა. თვითფრინავში ვიყავი. ნახოთ აბა რა ხმა შენ მომჭა. მე ვიცი შენ როგორი და რანაირი ურთიერთობა გაქვს მუსიკასთან.